ასში იქნება ასჯერ უფრო დიდი. ამის სიროზე. ძალიან მაგარია, ძალიან მიყვარხართ და ეხლა მინდა გითხრათ რომ გუშინ გამოვიტანე სტუდიიდან ახალი სიმღერა. Premier შედგება თქვენთან, არის ძალიან ხიარული, შეგვიძლია ყველამ ერთად ვიცეთ. და ლექსის ავტორი გახოთ უნიჭი ერესი, ქალბატონი ნანა თითად მივესალმოთ. Браво, ნანიკო, კიდევ ერთი ტაში შე. Маэстро. I'm sure you'll be fair, bitch.